ხანდონებო და ხალბატონებო, როგორც გვისმენთ და როგორც გვიხურებთ, დიახ, ჩვენ ვართ ეთერში, არ დაიდარდოს ეთერში და ყველაზე მთავარი ის არის, რომ ქართული შოუ ბიზნესი ყოველთვის გამოირჩევა ხოლმე ახალი სისხლით, ახალი გულით, ახალი სულით, რომელსაც უკვე შეყვარებული აქვს ქართული სიმღერა და აყვანილი ყავს იმ კონდიციამდე, რომელ კონდიციასაც ქართული ჭეშმარიტი სიმღერა იმსახურებს. ბატონებო და ხალბატონებო, როგორც გვისმენთ და როგორც გვიხურებთ Facebook Live-ში, მინდა წარგიდგინოთ ჩემ ძალიან კარგი მეგობარი, არაჩვეულებრივი ადამიანი, ფანტასტიკური მე დილითაც ვილაპარაკე ამ თემაზე. უკვე მეორეჯერ ხვდებით ჩვენ ერთმანეთს. აბა, როგორ გინდა ხოლმე. ხო, დიახ, დიახ, ბატონებო და ხალბატონებო, ჩემი ძალიან კარგი მეგობარი, არაჩვეულებრივი არტისტი, ფანტასტიკური ტელეწამყვანი, არაჩვეულებრივი ადამიანი და რაც ყველაზე მთავარია, ძალიან ძალიან მაგარი მუსიკოსი, ბატონებო და ხალბატონებო, ჩვენი ძმა გიორგი ცხადაძე. გაუწიტლდი ლაშა, ისე და ცხელა საკმაოდ თქვენთან. რომელი ვთქვი ტყუილი მითხარი? აი, რომელი არ იყო მართალი? რა ვიცი, რა ვიცი, მაგრად კი გამიხარდა თქვენთან მოსვლა, იმიტომ რომ განსაკუთრებით რაღაცნაირი გარემო არის ყოველ ყოველთვის, როცა მოვდევარ არ დაიდარდოზე და განსაკუთრებით შენს გადაცემაში კეთილიყო ჩემ ფეხი პირველად ვარ, მაგრამ ყოველთვის გიყურებთ ხოლმე და გისმენთ ხოლმე და უკვე გიყურებთ Facebook-ზე. აბა რა, და ძალიან მიხარია, რომ ერთ-ერთი პირველი სტუმარი ვარ. შენ გაიხარე მანდამანც. ყველაზე მთავარი ის არის, რომ პირველი სტუმარი არ ახარ, მაგრამ ჩემს არ დაიდარდოსთან მეგობრობის პერიოდი. ხო, ეს ყველაზე მთავარი, ეს არის ნამდვილად. გიორგი, ხო ხარ კარგად, ჯამრთელად, ბედნიერად და აი ქართულ მუსიკას, ქართულ სიმღერას ხომ ადიდებ ისე, როგორც აი შენ გულში გაქვს და ბავშვობიდან რომ მოყვები. ახლა ბავშვობიდან თუ დაიწყებთ საუბარს, ჩვენ გადაცემა აი ესეთ ფორმატშია, აი როგორ დაიწყეთ, როგორ ვაგრძელებთ და როგორ მივედით იმ კონდიციამდე, რა კონდიციასაც ქართული სიმღერა იმსახურებს, ქართული შოუ ბიზნესის, ესე იგი, მოღვაწე ადამიანისგან. აი როგორ დაიწყო პირველი ნაბიჯი და ახლა როცა საუბრობდი, შენ ყველაზე მეტად რაც გამიხარდა იყო ის, რომ რაღაცნაირად ქართული სიმღერა წამოწი. შეგვიძლია, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ ფიქრობ, რომ ჩვენს ქვეყანაში ერთ-ერთი ადრითაც შეიძლება ზოგადად ქართველება ვიამაყოთ, ეს არის ქართული ფოლკლორი ზოგადად, მათ შორის ქართული ქორეოგრაფია და ქართული სიმღერა, ქართული ძეგვა, მართლაც იმდენად მრავალფეროვანია და იმდენად ძალიან საინტერესოა ჩვენი ენა, რომ ვფიქრობ, რომ ქართული სიმღერა ეს ერთ-ერთი და სხვათა შორის ძალიან ესეც შემოვიდა, არა მარტო მე, არამედ ძალიან ბევრმა შეიყვარა ქართული სიმღერა უახლე ბოლო წლებს თუ გადავხედავთ და სულ უფრო და უფრო, ასე ვთქვათ, მიდის და მიდის რაღაცნაირად გაცოცხლებისკენ. ყველაზე მნიშვნელოვანია ალბათ ის, რომ ჯერჯერობით, აი მე პირადად ვაკეთებ ხოლმე ძირითადად ძველი მიუწყებული სიმღერების ახალ ვერსიებს. ახალ ვერსიებს ეს ძალიან მაგარია, მართლა, იმიტომ რომ ბევრი სიმღერა გაცოცხლა, თუმცა იმდენად ისე იმდენი სიმღერა გააკეთე ბოლო პერიოდში, რომ იმდენად იწურება, რომ გონია, რომ ეხლა უკვე ეტაპი დგება იმისი, რომ მოდის უფრო მეტად საავტორო სიმღერების ეტაპი და ჩემს ხორებაში თუ ეს ამბავი მოიმოვა, როდესმე და საავტორო სიმღერებზე დავიწყებ, აუცილებლად მოვა. ეს იქნება ყველაზე მაგარი რამე ზოგადად შემოქმედებისთვის, იმიტომ რომ მართლაც უნდა ვაკეთოთ ჩვენი და ეს ყველაზე მნიშვნელოვანია. ძალიან კარგი, გიორგი, მე მინდა შენი პირველი ნაბიჯები გავიხსენო. მაშინ, როდესაც შენ ძალიან ძალიან პატარა იყავი და მთელ საქართველოს აკვეთებული ქონდა ფრაზა: აბა ბავშვებო, გეყოფათ თამაში, ახლა წავიდეთ ჩამოთ საჯველი. ეს იყო მამაშენი თუ არ ვთები, ხო? კი, მამაჩემი იყო. ხო, და აი როგორ მოხდა შენი შერშევა, ხედა რაღაცა ნეპოტიზმი ხوار განაცხეს ამავე თუ რა იყო? დენი უჭამელა შენ დროს. რომ, რა ვიცი. ესე იგი, მართლაც აი სწორედ ამ დროს მოვიწამლეს სიმღერით, ზოგადად რაღაცნაირად ჩემი ოჯახი ისეთი ოჯახი არის, რომ ძალიან ბედნიერი ვარ ამით, რომ ყოველთვის რაღაცნაირად ახლოს იყო ქართულ სიმღერასთან და შემოქმედებასთან. мама ყოველთვის მღეროდა, ყოველთვის მასმენინებდა ხოლმე და ზოგადად ძალიან პატარა ვიყავი, როცა ფირსაკრავი იყო ჩვენს ოჯახში, რომელსაც აქტიურად ვუსმენდით და აი სწორედ აიქიდან შემიყვარდა პირველი გადადგმული ნაბიჯი, ეს იყო მუსიკის მიმართულებით. შემდეგ აი სწორედ კლიპი, რომელიც შენ გაიხსენე, შატილი სასულო, რომელიც მართლა მაშინ რაღაც ისეთი უცხოხილი იყო, იმიტომ რომ საკმაოდ არც ისე ბევრი მუსიკალური კლიპი ხდებოდა ქართულ შოუ ბიზნესში და ქართულ ბაზარზე. ერთ-ერთი პირველი იყო მაშინ, ძალიან პატარა ვიყავი, 7-8 წლის ასაკში, ერისიონის არაჩეულებრივი კლიპი მართლა, რომელიც საფრანგეთში. ეს მამა იყო, რომ გეუბნებოდა ხო მაგას? კი, ეს იყო მამა. აი ეს ფრაზაც საფრანგეთში გადაღებული, აი ეს მომენტიც საფრანგეთში. კი, სხვათა შორის საფრანგეთში. რამენაღლება. რამენაღლება. მართლა მაგარი იყო ძალიან. შემდეგ ამას მოყვა კონცერტები, მივიღეთ მონაწილეობა ძალიან ბევრ კონცერტზე, დაახლოებით 9-10 ჯერ მოგვიწია საფრანგეთში წასვლა ჩვენი პროგრამით. სიმართლე გითხრა, ერთი ამბავი იყო, როცა მივიდოდით ხოლმე საფრანგეთში გასტროლებზე, ჩემი დები მიდიოდნენ ხოლმე სოფელში, ხოში გვაქვს სოფელი და
სუტ იროდი ხოლმე რომ მე რა მინდა იმ საფრანგეთში თქვენ მიდიხართ ხონში და მინდა მეც ხონში და მითხარი გიორგი აი იმ ყმაწვილ კაცობიდან რომ წამოხვედი და რაღა თქმა უნდა სულფასოვნად ოჯახმაც და გარემო პირობებმაც რომ მოგცა იმის საფუძველი რომ ჭეშმარიტ ქართულ მუსიკას დაუფლებოდი შემდეგი ნაბიჯი რა იყო შენს ცხოვრებაში ესე იგი, შემდეგი ნაბიჯი რაც იყო, რატომღაც ისე გადაწყდა, რომ გარდატეხის ასაკი მქონდა, როგორც ყველას, ალბათ ყველას წარემართება, მაგრამ ჩემი ხმა რადიკალურად შეიცვალა. ჩაიწია ქვევით, თუ პირველი ვიყავი, გავხდი ბანის ბანი, რა გოჭავი და კიდე უფრო და მოკლედ ჩემი ცხოვრებაც რაღაცნაირად შეიცვალა. მინდოდა რომ ჩამებარებია რადიკალურად განსხვავებული მიმართულებით, თუმცა რატომღაც გადავწყვიტე, რადგან ხელოვნებასთან რა მაინც მოვიწამლე და იმ მოწამლაზე ვლაპარაკობდი. მოგწამლეს. მაშინ რაც იყო იმ საჭმლით. კი, კი. მაშინ რომ ჭამე, მაინც გადავწყვიტე რომ ჩამებარებია თეატრ რაღაცნაირად სცენასთან და შემოქმედებასთან ახლოს ყოფილიყავი და გადავწყვიტე თეატრალში ჩამებარებია. ჩავაბარე დრამის სამსახიობოზე, ნუკრიკანთარიას ჯგუფში მოვხვდი. სხვათა შორის უფასოზე მოვხვდი და ეს ჩემთვის ესეთ გავახარე ჩემი მშობლები რომ ესეთი ამბავი მოხდა ჩემს ცხოვრებაში და მასშემ რომ გითხრათ თეატრი ბავშვობაში ყოველთვის დავდოდი ძალიან გიჟდებოდი. მაგრამ ასე რომ ჩემი თავი თეატრში წარმომედგინა ნამდვილად ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ სანამ არ ვისწავლე მართლა ეს პროფესია და სანამ იქ არ გავიგე რა ხდება შიდა სამზარეულო, მანამდე ვერ წარმომედგინა რომ სახიობი ვიქნებოდი, თუმცა ეს გამოდგა ის საქმიანობა, რაშიც მართლა ყველაზე ბედნიერი ვარ, კომფორტულად ველურ თავს. ბედნიერი, კი, კომფორტულად გზნურ თავს და ეს არის ჩემი თავარი ძირთად საქმე. ახლა როგორც ახ სიმღერებზე ვსაუბრობ, თუმცა მე ცოტა არ ნამდვილად არ ვეძახით ჩემ თავს მომღერალს, ცოტა მუსიკა, ანუ რაღაცები მუსიკა მართლა მიყვარს მუსიკა, თუმცა ნამდვილად სერიოზულად არ მიმუშავია, სხვათა შორის აი ბავშვობაში თუ არ ჩავთვით იმას შემდეგ სიმღერის მიმართულებით არასოდეს მიმუშავია, თუმცა როგორც ყველა ქართველს მუსიკა მაინც გულში გვაქვს ჩვენ და იმ მუსიკას კარი გაუღე და ნუ ყველა ყვებით ამით. კი, ეგ ნამდვილად არის, ეგ ნამდვილად გიჟდები მუსიკაზე. აი თეატრში მისვლის შემდეგ პირველი როლი თუ გაიხსენებ რა იყო? პირველად მეოთხე კურსზე ვიყავი, სხვათა შორის ცოტა დავამთავრე თეატრალური უნივერსიტეტი, ჟან პოლ სარტრის ჭუჭყიან ხელებს ვთამაშობდი, ჰუგო გარინის როლი მქონდა, ერთ-ერთი ისეთი როლი იყო ჩემთვის მთელი ამბავი და სწორედ აი ამ სპექტაკლის შემდეგ დაინტერესდა ჩემთვის ჩემით ირაკლი გოგია, შემომთავაზა ჩემმა სამხატვრო ხელმძღვანელმა რომ მივეყვანე თეატრში. ირაკლი ძალიან ნიჭიერი კაცია, ძალიან და ძალიან ბედნიერი ვარ რომ სწორედ ამ კოლექტივში მომიწია მოხვედრა, იმიტომ რომ არა თეატრალური რაღაცნაირად თეატრში რო არ მოხვედრილიყავი, მე ვფიქრობ იმ წელს მგონია რომ ძალიან ჩამორჩებოდი ამ საქმიანობას და მაშინ დაიწყო ყველაფერი ჩემ ცხოვრებაში ახმეტელის თეატრში, იმიტომ რომ მართლა ძალიან მაგარი კოლექტივი შეიკრა, ძალიან კარგად დაგხვდა სხვათა შორის უფროსი თაობა, იმიტომ რომ ირაკლიმ რაღაცნაირად მოახერხა ის რომ ახალი ახალგაზრდა თაობა მიეყვანა თეატრში, ძველი თაობა ძალიან კარგად შეგხვდა მართლა, როცა იძახიან ხოლმე რაღაც რაღაცებს რომ ძველი თაობა ეს არ ყოფილა ნამდვილად და მას შემდეგ ვითამაშეთ სხვადასხვა ზელებერ გასროლზე ვიყავით, ბრაზილიაშიც ვიყავით, მათ შორის პირველი ქართული თეატრი იყო ბრაზილიაში, წავედით ირანში ვიყავით, ევროპის სხვა ძალიან ბევრ ქალაქებში, უკრაინაში და ახლა პანდემიამ ყველაფერი ჩაკეტა და ეს არ ვიხარია. ეს ძალიან ძალიან ცუდი რაღაცა მოხდა, მაგრამ რა გინდა როქნა? ცხადო, მე ერთი პატარა სიურპრიზი მაქვს შენთვის, სანამ სიმღერის პრემიერას დავიწყებდე, მანამდე მინდა შენი live კომენტარები გაგაცნო. აბა. წარმატებები ცხადო. აპლოდისმენტები გქონდა. წარმატებები გიორგი, ძალიან მოგვეწონა და გიყურებთ. მაგარი ხარ. აი გაშლილი სმაილიკები, კოცნები, სუპერ, მაგარი ბიჭი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გასაკუთრებით მიხარია, როცა რაღაცნაირად აი ჩემს გულს შემატკივრებ, ზოგადად ძალიან დიდი მადლობა მართლა, იმიტომ რომ ეს არიან ადამიანები, რომლებიც მაძლევენ საერთოდ ყველაფრის სტიმულს, იმიტომ რომ ესენი რო არ იყვნენ ალბათ ძალიან რთულია ასეთი ჩვენი ყოფაც. ძალიან რთულია მართლაც პანდემიის პირობებში, რომ რაიმე ახალი გააკეთო, მართლა ძირთულებს უკავშირდება. ელემენტარული ამბავია, რომ მუსიკოსები შეკრიბო ადგილად, სადაც სარეპეტიციოც დაკეტილია ხო არ მუშაობს, უბრალოდ ვერ შეიკრიბები, იმიტომ რომ გეშინია, რომ ვიღაც რაღაცა საოცარ საი ეპოქაში მოგვიწია მართლა ცხოვრება და საინტერესო მართლა, ნამდვილად რთულ, ნამდვილად რთულ და ერთადერთი არის აი ეს ჩვენიში გულშემატკივრები, რომლებიც გვაძლევენ იმის სტიმულს, რომ რაღაცეები გავაკეთოთ აი ამ რთულ პირობებშიც კი. და ვაკეთებთ კიდეც და საკმაოდ წარმატებულადაც. მე შენზე მაქვს საუბარი და ჩვენზე გვაქვს საუბარი ყველაზე.
გიო, გემრიელი ლუკმა, რომელიც მოვიტოვეთ ბოლოსთვის. ეს გემრიელი ლუკმა ჩემთვის ასჯერ უფრო გემრიელია, ვინაიდან და რადგანაც შენზე 2 მილიონით მდიდარი ვარ. შენ ხო 1 მილიონი ყავს, მაგრამ მილიარდს უდრის. მე 2-3 მილიონი მყავს, მაგრამ 3 მილიარდს უდრის. მე ვიცნობ მაგ საოცარს იმდენს. ხო, საოცარს. შენი ძალიან ლამაზი ვერსია გიორგობისთვისა, რომელიც შენს ბურთის ჭიას ესე ეძახოლ ბავშვებს. იმდენად ფენომენია ჩემთვის. აი ეს პატარა, აი რა ვიცი, შეიძლება და სულ გინდა რომ ჩაბურჯგნო, ჩაჯიჯგნო და ასე შემდეგ. მართლა ასე. მომიყევი ამ თემას და ამბავი რა, მოკლედ რაც ხდება ჩვენს თავს, ხდება ესეთი რამ. ესე იგი პანდემიაში გამონდა აქტივობები საკმაოდ ართული, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ართული პირობებია, რაღაცნაირად მე მაინც არ გქონია ისე, რომ დამჯდარი ყავი სახლში, იმიტომ რომ რატომღაც ესე მოხდა, რომ ძალიან გადართული რეჟიმი იყო. მაგრამ რაც შეეხება მუსიკას, რაც შეეხება სიახლეს, სახლში ვიყავი, ჩემთვის რეპეტიციობდი გიტარაზე, მაგრამ ვიყავი ადამიანთან ერთად, უკვე ადამიანთან პიროვნებასთან ერთად, მე ასე დავარქმევდი, რომელიც ჩვენს ოჯახში ახლახან შემოვიდა, სულ რაღაც 6 თვეა. ნენე ცხადაძე, ჩემი შვილი, რომელიც არ ჩერდებოდა უბრალოდ, არ მაცდიდა იმას, რომ მე რეპეტიცია და მე მღერა. მოკლედ ისე მოხდა, რომ თავიდან არ ვიცოდი რა გამეკეთებია, ხან ასე დავაწყნარე, ხან ისე დავაწყნარე, მაგრამ თავისებურ ხმას, მუსიკალურ ხმას რაღაცნაირად გამოსცევდა. ტონში თუ მოყვებოდა. იცი რა, მე მგონი იყო რაღაც. მე მგონი იყო რაღაც. მაგარია. ხო და ეს ჩემი მიკროფონი, როგორც ახლავს ჩვენ საუბრობთ, ესეთი მიკროფონი მაქვს სახლში, მივატრიალე ჩემი ბავშვისკენ და ისე მოხდა, რომ მოდი მეთქი ეს როგორ დააჯდება ჩემს სიმღერას და ოდნავ გადავინაცვლეთ ადგილები და ძალიან საინტერესო რამ გამოვიდა. ეს იყო ის ინსპირაცია, რამაც მოგცა საშუალება, რომ შემდეგ გაგვეკეთებია მუსიკალური ვიდეო და მუსიკალური ვიდეოკლიპი, რომელიც გადავიღეთ სხვათაშორის რამდენიმე დღეში, დაურეკეთ ჩემს ბიჭებს, ჩემ ბენდის წევრებს, შევკრიბე ჩემი ნენემ თავარი წევრი მივიყვანე, როგორ დააჯდებოდა მას მისი ვოკალური მონაცემები ამ ყველაფერს და გამოგვივიდა გიორგობისთვის არაჩეულების სიმღერა. ძალიან ბევრს აქვს ეს სიმღერა ნამღერი, ძალიან ძალიან მაგრად მართლა. უბრალოდ ეს იყო რაღაცნაირად ჩემეული დანახული ეს სიმღერა გიორგობისთვის და არა მარტო ჩემეული. ზოგადად ეს სიმღერა ჩემთვის არის რაღაცნაირად სიცოცხლესთან ასოცირდება, იმიტომ რომ ტექსტიც რაღაც ისეთი აქვს, რომ დღეს სიცოცხლე შენი გავს აპრილის ოქტოს, მე რაღაცნაირად თმაში ჭაღარა მოვაო, ასე შემდეგ და ბავშვიც, რომელიც ახალი სიცოცხლე, რომელიც სულ რაღაც 3 თვის იყო, 3 თვე ნახევრის, როცა სწორედ ეს ვიდეო გადავიღეთ, სწორედ მაშინ იდგავდა, ზოგადად იღებდა ხმას, რაღაცნაირ ბგერებს გამოსცემდა. მართლა კოსმიური რაღაც საოცარი ხმები ბგერები იყო და მუსიკალური და აი ეს მოხერხდა რაღაცნაირად, რომ ჩავრთეთ ამ პროცესში და სწორედ ჩემთვის ესეთი სიმბოლური გამოვიდა და ძალიან მაგარი გამოვიდა, მინდა გითხრა. მოდი მოვისმინოთ ეს არაჩვეულებრივი სიმღერა, მართლა არაჩვეულებრივი ვერსია გიორგი ცხადაძის შესრულებით და პატარა ნენეს დუეტში. ნენესთან დუეტში. მე მინდა შენ წარმატებები გისურვოთ, ჩემო გიორგი. ჩვენ მე და შენ გარდა იმისა, რომ ეხლა დამთავრდა ის პროექტი, რომელზედაც საუბარი ჩვენ არ შეგვიძლია, ეს გვაკავშირებს ამას კიდე ერთვის ის, რომ გვაკავშირებს ძალიან მაგარი სერიალი, რომელსაც აუცილებლად გიორგი გერსამია გააგრძელებს კიდე და ძალიან მაგარი სერიალი იქნება, დარწმუნებული ვარ. ლაშა, როგორც პარტნიორი ხო ყველაზე მაგარი ხარ, მაგრამ როგორც აქ წამყვანი და რესპონდენტი, ესეც ყველაზე მაგარი ყოფილხარ მართლა. ძალიან დიდი მადლობა ესეთი მაგარი ენერგიისთვის. გაიხარე ჩემო გიორგი, წარმატებები, ბატონებოდა ქალბატონებო, როგორც გესმოდათ და როგორც ხედავდით და როგორც გიყურებდით ჩვენთან, სტუმრად იყო ძალიან მაგარი ადამიანი, ფანტასტიკური მომღერალი, მართლა არაჩვეულებრივი მუსიკოსი, ბატონებოდა ქალბატონებო, აი ვერსიების უბადლო ავტორი მართლა და ყველაზე დიდი რეგალია, რაც კი გიორგი ცხადაძის აქვს, არაჩვეულებრივი მამა, რომელიც მოვიდა ჩვენთან აიse გულსავსე, ხელსავსე და გიტოვებთ აგერ გიორგობის თვეს. ფანტასტიკური ვერსია ნენესთან ერთად. აბა, ჩვენ ერთმანეთს ორ შაბათ შევხვდებით, დროებით გიორგის მადლობა.